Magasal mobit diyeceğim. Georgi Şakaraşvili'nin Borusit Masulim Gülaloba da 17 dakika buldu. Kardeşleri Pekurtali Sakmaz'a dakika buldu. Arasrul Zlonis'e advokatı skandalur gansıda basak etebs. Georgi Gelhauri Ambobsrom Sasurvali Çönebiz Mopavabiz Miznit Polisiyam Dabadabiz Trezem Kopi Arasrul Zlonis Tsema. İgi Atsxadebsrom Misi Datsvis Koşum Kopi Tbilisi Çamuslis Daketkvisas Mase Polisiyam Fizikura Dizalada Advokatis Gan მარტებით არასრულ წლოვანზე მამისთან დასწრებით იძალადეს. იგი აცხადებს, რომ სწორედ ამ პირობებში მიაცემინეს მას ჩვენება. ადვოკატი აცხადებს იმას, რომ ბრალი, რომელიც არასრულ წლოვანს წარუდგინეს, აბსურდია. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი აცხადებს, რომ ჩვენების მიცემის დროს მასზე განხორციელდა ფიზიკური ძალადობა. პოლიციელების მხრიდან ის არასრულ წლოვანია და გამოკითხულია მშობლის თანდასწრებით, თუმცა გამოკითხვას არ ესწრებოდა ადვოკატი. მასზე განხორციელდა როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური ზეწოლა. მას მოხდა თავში და მოხდა ზურგში. ეს ხდებოდა მცხეთის პოლიციის რაიონულ განყოფილებაში. აცხადებს არასრულ წონის უფლებადამცველი. Ასევე გიორგი შაქარაშვილის საქმეზე ერთ-ერთი დაკავებულის ძილდოის გიგა ტატიაშვილის მამა რამაზ ტატიაშვილი ფორმულასთან მისი შვილის დაკავებაზე საუბრობს. იგი კატეგორიულად უარყოფს საქმეში მისი შვილის ბრალდებულებას და აცხადებს, რომ ეს არავის არ შერჩება. Aranayri brali ar ikneba, giga suptaa da qvela nakhavs, da is chirki rats moskhes aravis ar shercheba, atskhadebs Ramaz Dadiashvili. Შეგახსენებთ, რომ 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვალების საქმეზე 17 პირი დააკავეს. დაკავებულებს რამდენიმე მუხლით ედავებიან: ძალადობა, თავისუფლების უკანონო აღკვეთა, ძალადობის ორგანიზება და მასში მონაწილეობა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.